Ბატონო საგრებულოს თავმჯდომარეო, ძვირფასო დეპუტატებო, ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით. ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად მინდა წარმოგიდგინოთ 2017 წლის დედაქალაქის ბიუჯეტის პროექტი, რომელიც ჩვენი ქალაქის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საფინანსო დოკუმენტია. დღეს წარმოდგენილი იქნება ბიუჯეტის პროექტი და ამასთან ერთად ვისაუბრებ ამ პროექტის შესაბამისად მომდევნო წლის განმავლობაში დაგეგმილ პროექტებზე და პროგრამებზე. ასევე გვერდს ვერაუვლით იმ პროექტებს და პროგრამებს, რომლებიც ჩვენ ბოლო პერიოდის განმავლობაში განვახორციელეთ და რომლის ლოგიკური გაგრძელებაც იქნება 2017 წლის ბიუჯეტით წარმოდგენილი პროექტები და პროგრამები. კანონმდებლობით დადგენილი წესით მიმდინარე წლის 9 დეკემბერს ბიუჯეტის პროექტის გადამუშავებული ვარიანტი იქნა წარმოდგენილი დედაქალაქის საკრებულოში და დაზუსტებულ პროექტში მაქსიმალურად ასახულია საკრებულოს რეკომენდაციები, უმრავლესობასთან კონსულტაციების საფუძველზე შეჯერებული წინადადებები და მოსაზრებები. თბილისის 2017 წლის ბიუჯეტი 801.302.000 ლარით არის განსაზღვრული, რაც თავდაპირველად შემოტანილ ვარიანტთან შედარებით 1.031.000 ლარით არის გაზრდილი, ანუ ბიუჯეტის თავდაპირველ ვარიანტთან შედარებით დაზუსტდა როგორც ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილი, ასევე დაზუსტდა მისი ხარჯვითი ნაწილი, ცალკეული პროექტები და პროგრამები იმ წინადადებების გათვალისწინებით, რაც იქნა 2 კვირის განმავლობაში სხვადასხვა სამუშაო შეხვედრებზე, კომისიების და ფრაქციების სხდომებზე გამოთქმული. შესაბამისად, ჩვენ დღეს შეგვიძლია თავისუფლად ვთქვათ, რომ 2017 წლის ბიუჯეტის პროექტი მაქსიმალურად დახვეწილი და სრულყოფილი დოკუმენტია, რომელიც პირდაპირ პასუხობს დედაქალაქის მოსახლეობის საჭიროებებს, სადაც მოსემულია ის უმთავრესი პრიორიტეტები, რომლებიც ჩვენი წინასაარჩევნო დაპირების და მოსახლეობის საჭიროების შესაბამისად იქნა განსაზღვრული. სწორედ ამიტომაც 2017 წლისთვის საბიუჯეტო პრიორიტეტებად განისაზღვრა მუნიციპალური ტრანსპორტის განვითარება, ქალაქის ეკოლოგიურ გარემოზე ზრუნვა და გამწვანების ღონისძიებები, საგზაო ინფრასტრუქტურის და ზოგადად საქალაქო ინფრასტრუქტურის მოდერნიზაციის ღონისძიებები, განათლება, რომლის ქვეშაც ძირითადად საბავშვო ბაღები და ჩვენს მომავალთაობაზე ზრუნვა იგულისხმება და ასევე მნიშვნელოვანი პრიორიტეტი იქნება ქალაქის ისტორიული ნაწილის განახლება, კულტურული მემკვიდრეობის წესების დაცვით. ბუნებრივია, 2017 წელს ჩვენ კვლავ ვამცირებთ ადმინისტრაციულ ხარჯებს. ძალიან კარგად გახსოვთ თითოეულ თქვენთაგანს, ჯერ კიდევ 2014 წლის ბოლოს, როცა ჩვენ ბიუჯეტში პირველი ცვლილებები შემოვიტანეთ და პირველი საბიუჯეტო ინიციატივით წარვდგენით საკრებულოს წინაშე, იქიდანვე დავიწყეთ ადმინისტრაციული ხარჯების შემცირება. შევამცირეთ ადმინისტრაციული ხარჯები 2015 წელს, შევამცირეთ 2016 წელს და 2017 წელსაც მნიშვნელოვანი შემცირებაა წარმოდგენილი. ჯამში 2017 წელს ადმინისტრაციული ხარჯები 22.300.000 ლარით შემცირდება. ამასთან აღსანიშნავია ის, რომ 2016 წლის ბიუჯეტის თავდაპირველ ვარიანტთან შედარებით, ანუ დამტკიცებულ ბიუჯეტთან შედარებით 13.1 მილიონი ლარით, ანუ 13%-ით მცირდება შრომის ანაზღაურება და საპრემიო ფონდი. მე მინდა ამას ხაზი გაუსვა, ვინაიდან იცით თქვენ, რომ სულ რამდენიმე დღის წინ მიღებული იქნა შესაბამისი საკანონმდებლო ინიციატივა, რომლის ფარგლებშიც მიმდინარეობს ზოგადად საჯარო სექტორში 10%-იანი შემცირების პროცესი, რომლის ადეკვატური გადაწყვეტილებაც იქნა მიღებული ჩვენი მხრიდან, როცა ბიუჯეტის პროექტი გადამუშავდა. ანუ ჯამში 13%-ით შემცირდება შრომის ანაზღაურების და საპრემიო დანამატების ფონდი. დამეთანხმებით, რომ როგორც ამ ნაწილში, ასევე ზოგადად ადმინისტრაციული ხარჯების შემცირების ნაწილში ჩვენ უპრეცედენტო ნაბიჯი გადავდგით და საკმაოდ მოცულობით ვამცირებთ თანხებს. ასე რომ ჩვენი ოპონენტების ნებადაღელვა იმასთან დაკავშირებით თითქოს აქ არაფერი არ მცირდება და პირიქით მერია ზრდის ადმინისტრაციულ ხარჯებს ან დამატებით ასახმებს ადამიანებს ან ზრდის სახელფასო და დანამატებთან დაკავშირებულ ფონდს არის
უსაფუძვლო და ჩვენი საზოგადოების მორიგ შეცდომაში შეყვანა. მე მინდა ახლა წარმოგიდგინოთ ინფორმაცია იმის შესახებ თუ რა პროექტების და პროგრამების განხორციელებას გეგმავთ იმ მთავარი პრიორიტეტების ფარგლებში, რაც ჩვენ 2017 წელს გვაქვს. პირველი ეს არის საგზაო ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებული ღონისძიებები, როგორც ქალაქის კეთილმოწყობის სამსახურის, ასევე რაიონული გამგეობების მეშვეობით 85.9 მილიონი ლარი დაიხარჯება ქალაქის საგზაო ინფრასტრუქტურის მოდერნიზაციაზე, რაც 2016 წლის თავდაპირველ იგივე მაჩვენებელთან შედარებით 6.8 მილიონი ლარით მეტია. შესაბამისად, ჩვენ ვაპირებთ, რომ მომდევნო წელსაც ქალაქში ძალიან ინტენსიურად გავაგრძელოთ საგზაო სამუშაოები, დავაგოთ და მოვაწესრიგოთ უფრო მეტი გზა. თუ 2016 წელს ჩვენ 500-მდე სხვადასხვა კატეგორიის ქუჩა კაპიტალურად გავაკეთეთ, ამ შემთხვევაში მე მიმდინარე შეკეთებას არ გულისხმობ, მხოლოდ და მხოლოდ კაპიტალურ სამუშაოებზეა საუბარი. მომდევნო წელსაც ამაზე ნაკლები სამუშაოები არ ჩატარდება. შესაბამისად, ინტენსიურად გაგრძელდება საგზაო სამუშაოები როგორც კეთილმოწყობის სამსახურის მხრიდან, ასევე გაგრძელდება სამუშაოები რაიონული გამგეობების მეშვეობით შიდა კვარტალური გზების კეთილმოწყობასთან დაკავშირებით. მაგალითისათვის შეგვიძლია მოვიყვანოთ თქვა შედარებით დიდი საგზაო სამუშაოების სახით აულაბრის მეტროდან ჯორჯ ბუშის ქუჩამდე არსებული მონაკვეთი, პეკინის რეაბილიტაცია, რომელიც ჩვენ ასევე გვაქვს, პეკინის ქუჩის რეაბილიტაცია, რომელიც ჩვენ ასევე გვაქვს დაგეგმილი, ფეიქრების ქუჩა და სხვა. ასევე ვაპირებთ ლაგუნავერეს მიმდებარე ტერიტორიაზე გზის გაფართოების სამუშაოებს, სადაც ძალიან ინტენსიურია მოძრაობა და სხვადასხვა პერიოდში იქმნება საცობი. ვარაუდობთ, რომ ეს პროექტები, რომელსაც ჩვენ განვახორციელებთ 2017 წელს, ხელს შეუწყობს ქალაქის ცალკეულ უბნებში საცობების შემცირებას. გარდა ამ პროექტებისა, ანუ გარდა საგზაო პროექტებისა, ჩვენ ასევე საკმაოდ სერიოზული სახსრები გვაქვს გათვალისწინებული ქალაქში საინჟინრო ნაგებობების და ინფრასტრუქტურული ობიექტების მშენებლობის თვალსაზრისით, მათ აღდგენა რეკონსტრუქციაზე, რისთვისაც 24 მილიონი ლარი დაიხარჯება. ჩვენ გეგმავთ, რომ ამ ასე ვთქვათ ღონისძიებების ფარგლებში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ახალი პროექტი განვახორციელოთ, ეს იქნება ვეფხვი და მოყმის ძეგლის მიმდებარე ტერიტორიიდან ვაშლიჯვრისკენ ამავალი პანდუსის მშენებლობის სამუშაოები, ასევე სხვა მიმდინარე მასთან დაკავშირებული სამუშაოები, რომელიც ქალაქის ამ უბანში გადატვირთულ მოძრაობას განტვირთავს და შესაბამისად იქ არსებული მოძრაობა გახდება უშუქნიშნო, გახდება უფრო მეტად გამტარუნარიანი და შესაბამისად მოძრაობა იქნება უფრო თავისუფალი. მე დეტალურად კონკრეტულად ამ პროექტზე არ ვისაუბრებ, ვინაიდან იყო ამასთან დაკავშირებით შესაბამისი განხილვები და სხვა დამატებითი ინფორმაცია კითხვის შემთხვევაშიც ასევე თქვენ მოგეწოდებათ კეთილმოწყობის საქალაქო სამსახურის მხრიდან. ასე რომ იგივე თქვა ჩვენი ოპონენტების მხრიდან გამოთქმული კრიტიკა იმასთან დაკავშირებით, რომ ქალაქში არ არის დაანონსებული და დაგეგმილი არც ერთი ახალი ინფრასტრუქტურული პროექტი არ შეესაბამება სიმართლეს. კარგად გახსოვთ თქვენ ჩვენი სამუშაოები, რომელიც მიუხედავად წინა წლებში არაერთი თქვენი კრიტიკისა განვახორციელეთ და ამას ჩვენ საამაყო პროექტებს ვეძახით, ეს არის შინდისის-გრძანისის დამაკავშირებელი გზა, სამება-მახათას დამაკავშირებელი გზა, ცალკეული პანდუსების აღდგენა, ხიდების აღდგენა, 25-30 წლის განმავლობაში შეჩერებული ინფრასტრუქტურული სამუშაოების გაგრძელება და ასე შემდეგ. ეს არის ის პროექტები, რომლებმაც ამ უბნებში ნამდვილად მოგცა შედეგი და გადაადგილება გაცილებით უფრო მარტივია და ამ თვალსაზრისით მომდევნო წელსაც გავაგრძელებთ მუშაობას. მაგალითისათვის ჩვენ მომდევნო წელს ვაპირებთ ასევე მდინარე დიღმულაზე მტკვრის შესართავთან მდებარე ხიდის მეორე ნაწილის რეაბილიტაციას, ასევე ორთაჭალფესის მიმდებარე ტერიტორიაზე მდინარე მტკვარზე არსებული ხიდის რეაბილიტაციას. ეს ის ხიდებია, რომელთა აღდგენა და რეკონსტრუქცია არის აუცილებელი, რათა მათი მდგომარეობა და მათი ექსპლუატაციის, მათი მდგომარეობა გაუმჯობესდეს და ექსპლუატაციის ვადა გაიზარდოს. და გახსოვთ თქვენ, როცა ჩვენ ქალაქის მართლობაში მოვედით, ქალაქში არსებული ყველა ხიდის საინჟინრო კვლევა და მდგრადობის შეფასება გავაკეთეთ, რომლის საფუძველზეც რამდენიმე ესეთი მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა. მაგალითად თქვათ, მეტეხის გვირაბთან არსებული ხიდის სრული აღდგენა, ასევე მუხათგვერდის
გზაზე ამავალი პანდუსის აღდგენა, რომელიც 30 წელზე მეტი ხნის განმავლობაში იყო გაჩერებული, ბარათაშვილის ხიდი და სხვა ხიდები, რომელთა ექსპლუატაციის ვადა მნიშვნელოვნად გაიზარდა. ასე რომ ამ თვალსაზრისით 2017 წელსაც რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო იქნება ჩატარებული და მე ხას უსვამ იმას, რომ ამ თვალსაზრისით ბიუჯეტიდან სახსრების შემცირება დაგეგმილი არ არის, პირიქით უფრო მეტი და ინტენსიური სამუშაოების ჩატარებას გეგმავთ. დამეთანხმებით, რომ თითეული ჩვენთაგანისთვის საამაყო პროექტია ახალი ტფილისის პროექტი, რომელიც გრძელი ტურისტული მარშრუტის ერთი შემადგენელი ნაწილი იყო და აღმაშენებლის გამზირზე აღდგენილი 45 მისამართი, საიდანაც 38 არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. საკმაოდ მოცულობითი სამუშაოები ჩატარდა, საკმაოდ ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი და სკრუპულოზური სამუშაოები იქნა ჩატარებული და დღეს ქალაქის ეს ისტორიული ნაწილი თითეული ჩვენთაგანისთვის არის საამაყო და მომავალი ტურისტული მნიშვნელოვანი ცენტრია. ჩვენ გეგმავთ, რომ მსგავსი პროექტი განვახორციელოთ 2017 წელსაც. მართალია ჯერჯერობით ბიუჯეტის პროექტში სრულად არ არის ასახული ის თანხები, რომელიც მსგავსი პროექტის განხორციელებას სჭირდება და ჩვენ ამ ეტაპისთვის 29 მილიონი ლარი გვაქვს გათვალისწინებული თბილისის განვითარების ფონდისთვის, მაგრამ სათამაშო ბიზნესის მოსაკრებლის გაზრდის შედეგად დამატებით ქალაქის ბიუჯეტი 15 მილიონ ლარს მიიღებს, რომელიც ასევე სრულად იქნება მიმართული თბილისის განვითარების ფონდის ღონისძიებებს და ჯამში დაახლოებით 45 მილიონ ლარს მოუყვრით თავს, რაც იგივე მოცულობაა, რა მოცულობის სამუშაოებით ჩვენ 2016 წელს თბილისის განვითარების ფონდის მეშვეობით განვახორციელეთ. ამდენად გავაგრძელებთ ამ დიდი პროექტის მნიშვნელოვან ნაწილს, რომელიც ორბელიანისა და გუდიაშვილის მოედნების აღდგენა რეაბილიტაციას მოიცავს. გარდა ამისა, თბილისის განვითარების ფონდის პროექტების და პროგრამების ფარგლებში ჩვენ რამდენიმე მიმდინარე პროექტი უნდა დავასრულოთ. ეს იქნება პუშკინის 19-ში, ყავლაშვილის 5-7-ის მისამართზე არსებული ისტორიული ძეგლების აღდგენა რესტავრაციის სამუშაოები, ასევე 7 ყველაზე გამორჩეული ისტორიული სადარბაზოს აღდგენა და გახსოვთ თქვენ ერთ-ერთი სადარბაზო, რომელიც ჩვენ აღმაშენებლის გამზირზე აღვადგინეთ, ერასტი ჭავჭანიძის, ასე ვთქვათ, ისტორიული სახლის სადარბაზო, რომელიც ტურისტებისთვის ერთ-ერთი მთავარი სავიზიტო ბარათი, ესეთი 7 სადარბაზო აღდგება მომდევნო წელს. ჩვენ უკვე დავიწყეთ წინამოსამზადებელი სამუშაოები ნარიყალას ციხესიმაგრის მასშტაბურ რესტავრაციასთან დაკავშირებით, რომლის ფარგლებშიც მომდევნო წელსაც საკმაოდ მოცულობითი სამუშაოები ჩატარდება ჩვენი ქალაქისთვის მნიშვნელოვან ერთ-ერთ ისტორიულ ადგილას ნარიყალას ციხესიმაგრეზე. ასე რომ ქალაქის ისტორიული ნაწილის სამუშაოები მომდევნო წელსაც გაგრძელდება. მესამე პრიორიტეტი ეს არის განათლება და სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების ხელშეწყობა. იცით თქვენ, რომ ჩვენ დედაქალაქის მმართველობაში მოსვლისთანავე ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად საბავშვო ბაღები და მომავალზე ზრუნვა გამოვაცხადეთ, რომლის ფარგლებშიც დავიწყეთ სხვადასხვა ორგანიზაციების მიერ მითვისებული შენობა-ნაგებობების უკან დაბრუნება, ისევ საბავშვო ბაღებად აღდგენა, დახურული საბავშვო ბაღების აღდგენა და ახალი საბავშვო ბაღების მშენებლობა. 7 ახალი საბავშვო ბაღი, რომელიც ჩვენი მთავარი დაპირება იყო, აშენდა და დღეს იქ ბავშვები სწავლობენ. რაც თითეული ჩვენთაგანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საამაყო პროექტებია. მომდევნო წელს გავაგრძელებთ იმ 10 ახალი ბაღის მშენებლობას, რომელსაც წელს ჩაუყარეთ საფუძველი და სადაც მიმდინარეობს მშენებლობები და ვაპირებთ ასევე 8 კიდევ ახალი საბავშვო ბაღის მშენებლობის დაწყებას. 2017 წელს ახალი საბავშვო ბაღები დასრულდება და გაიხსნება შემდეგ ტერიტორიულ ერთეულებში. ეს იქნება წანისის რაიონი, ქვემო ფონიჭალა, ჩუღურეთის რაიონში ჩიტაიას ქუჩაზე, წყნეთი, სოფელი გლდანი, ვაშლიჯვარი, სამგორის რაიონში ჭიჭინაძის ქუჩაზე, თემქაზე ურეკის ქუჩა, სოფელი დიღომი, სოფელი წინუბანი და საბურთალოზე გამსახურდიას 23-ში არსებული ბაღი, რომლის სრული რეკონსტრუქციაც მიმდინარეობს. გარდა ამისა, იცით თქვენ, რომ ჩვენ მოქმედ საბავშვო ბაღებში დამატებით დავიწყეთ ფართების რემონტი, დამატებით ჯგუფების გახსნა, რამაც საშუალება მოგცა, რომ კიდევ უფრო მეტი ბავშვი მიგვეღო და ჯამში 2014-2016 წლებში 100-მდე ახალი ჯგუფი გაიხსნა, რითაც ძალიან ბევრი მოზარდი და ძალიან ბევრი ოჯახი გავახარეთ. ჯამში განათლების მიმართულებით 94 მილიონი ლარი დაიხარჯება
2017 წელს, საიდანაც დიდი ნაწილი მოდის საბავშვო ბაღებზე. ჩვენ დღეს ქალაქს ვემსახურებით 166 საბავშვო ბაღით, საიდანაც 7 აბსოლუტურად ახალი საბავშვო ბაღია, სადაც გვყავს 60,000-მდე აღსაზრდელი. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ გარდა ბაღების მშენებლობისა და იქ მდგომარეობის გაუმჯობესებისა, ჩვენ ბაღებში თვითონ აღზრდასთან დაკავშირებული პროცედურების დახვეწაზე ძალიან აქტიურად ვიმუშავეთ და ეს გაგრძელდება მომდევნო წელსაც. 2016 წლის 1 იანვრიდან ბაღებს ემსახურება ფსიქოლოგი, ლოგოპედი და სპეციალური პედაგოგი იმ ბაღებში, სადაც ამის საჭიროება არსებობს. ბაღების პედაგოგებს გაეზარდათ შრომის ანაზღაურება და მათთვის საზოგადოებრივ ტრანსპორტზე მნიშვნელოვანი შეღავათები გაკეთდა მგზავრობასთან დაკავშირებით. მეოთხე მნიშვნელოვანი პრიორიტეტი ჩვენთვის 2017 წელს იქნება მუნიციპალური ტრანსპორტი. თითოეული თქვენთაგანი ხედავთ, რომ ჩვენ ძალიან ძირეული ცვლილებები დავიწყეთ მუნიციპალური ტრანსპორტის სისტემაში. უარი ვთქვით ტრადიციულ საწვავზე მომუშავე ავტობუსებზე და დღეს ქალაქის ქუჩებში გამოჩნდა ახალი ბუნებრივ გაზზე მომუშავე ავტობუსები, რომლებიც კომფორტულია, რომლებიც გარემოს დაცვითი თვალსაზრისით გაცილებით უფრო წინ წასულია და ეს პროექტი გაგრძელდება მომდევნო წელსაც. ჩვენ გვარაუდობთ, რომ მარტის ბოლომდე 153-ვე ახალი ავტობუსი შემოვა ჩვენს ქალაქში და შესაბამისად ისინი გადანაწილდება სხვადასხვა ხაზებზე. ამით ავტობუსების პარკში არსებული მდგომარეობა მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება, თუმცა ამაზე გაჩერებას არ ვაპირებთ. ჩვენი შემდეგი ამოცანა იქნება შედარებით უფრო მცირე გაბარიტიანი ავტობუსების შემოყვანა ქალაქში, რათა ქალაქის ვიწრო და ისტორიულ უბნებში მუნიციპალური ტრანსპორტი უფრო თავისუფლად შევიდეს. ის რომ მუნიციპალური ტრანსპორტი ჩვენი მომდევნო წლის მთავარი პრიორიტეტი, ეს შესაბამისი დაფინანსების მნიშვნელოვან ზრდაშიც აისახა. თუ ჩვენ 2016 წელს ტრანსპორტზე დაახლოებით 120 მილიონ ლარამდე დავხარჯეთ ყველა ჯამურად მთლიანად ტრანსპორტზე მიმართული სახსრები, ეს დაფინანსება 31 მილიონი ლარით გაიზრდება 2017 წელს და 150 მილიონ ლარს დავხარჯავთ მუნიციპალურ ტრანსპორტზე. აღნიშნული ხარჯების ფარგლებში გათვალისწინებულია მეტროს 30 ვაგონის მოდერნიზაცია. იცით თქვენ, რომ 2016 წელს მოდერნიზაცია გაუკეთდა 20 ვაგონს, რითაც მნიშვნელოვნად გაიზარდა ვაგონების ტექნიკური მაჩვენებლები, ასევე ვაგონებით მგზავრობა და მეტროთი მგზავრობა გახდა უფრო კომფორტული, თუმცა მეტროში საჭიროებები ასევე საკმაოდ დიდია, ამიტომაც 30 ვაგონის მოდერნიზაცია განხორციელდება, რაზეც 20 მილიონ ლარამდე დაიხარჯება, ხოლო დანარჩენი 10 მილიონი ლარი დაიხარჯება მეტროსადგურების კეთილმოწყობის სამუშაოებს და მეტროსადგურებში არსებული ტექნიკური ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების სამუშაოებზე. ჩვენ ვარაუდობთ, რომ დაახლოებით 7-მდე სადგურის მოდერნიზაციის სამუშაოები დავიწყოთ. პროექტირება ამ სადგურებისა და ტექნიკური დოკუმენტაციის მომზადება უკვე მიმდინარეობს ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში, ასე რომ როგორც კი მომდევნო წლის ბიუჯეტი ძალაში შევა, უშუალოდ შესყიდვების პროცედურები დაიწყება. ასევე როგორც იცით, საბოლოო გადაწყვეტილება მთაწმინდის საბაგიროს გადატანასთან დაკავშირებით ჩვენ 2016 წელს მივიღეთ. ამისთვის საჭირო ყველა ტექნიკური პროცედურა გავლილია. რამდენიმე დღის წინ ხელი მოეწერა საბაგიროს წარმოებელ კომპანიასთან ხელშეკრულებას, რომლის ფარგლებშიც პროექტის გადაკეთება და შესაბამისად უკვე დამზადებული ტექნიკური მაჩვენებლების გადაკეთების სამუშაოები მიმდინარეობს. ნაცვლად რედისონის წინ ახალი საბაგირო სადგურის მშენებლობისა საბაგირო სადგური აშენდება ტრადიციული საბაგირო სადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე, მეცნიერებათა აკადემიის უკან ეზოში, საიდანაც გაცილებით უფრო, ასე ვთქვათ, მარტივი იქნება მთაწმინდაზე მოხვედრა და გარდა ამისა არ დამახინჯდება ქალაქის ისტორიული ნაწილი, როგორც ეს დაგეგმილი იყო ჩვენი წინამორბედების მხრიდან. ამიტომაც მომდევნო წელს ბიუჯეტში 8 მილიონი ლარია გათვალისწინებული ამ პროექტის განსახორციელებლად. იცით თქვენ, რომ აღდგა წლების განმავლობაში გაჩერებული საბაგირო მთაწმინდის პარკიდან კუსტბამდე, ანუ ჭავჭავაძის გამზირიდან კუსტბამდე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია თითოეული ჩვენთაგანისთვის. ასე რომ ამ თვალსაზრისით, ანუ საბაგიროს როგორც ეკოლოგიურად ერთ-ერთი ყველაზე სუფთა მუნიციპალური ტრანსპორტის განვითარების სამუშაოები მომდევნო წელს
აქტიურად გაგრძელდება. ასევე ტრანსპორტის ხელშეწყობის ღონისძიების ფარგლებში იცით თქვენ რომ ხორციელდება ცალკეული ეს თქვა ტროტუარების გამონთავისუფლება ავტომანქანებისგან და შესაბამისად შეჭრების განხორციელება, ასევე პარკირებისთვის სპეციალური ადგილების მოძიების სამუშაოები, ეს ადგილები უკვე მოძიებულია, ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა სრულდება ჩვენს მიერ დაქირავებული საერთაშორისო კომპანია PwC-ის მხრიდან, ამდენად მიწისქვეშა და მიწისზედა პარკინგების განვითარებაზე მომდევნო წელს გამოცხადდება ინტერესთა გამოხატვა დაინტერესებული კერძო ინვესტორი კომპანიების მოსაზიდად. ასე რომ 2016 წელი საკმაოდ 2017 წელი 2016 წელთან შედარებით საკმაოდ აქტიური იქნება მუნიციპალური ტრანსპორტის განვითარების თვალსაზრისით, როგორც ინფრასტრუქტურის მოწესრიგების, რაც ტრანსპორტის გადაადგილებას უწყობს ხელს, ასევე თვითონ მუნიციპალურ ტრანსპორტში არსებული მდგომარეობის მნიშვნელოვანწილად გაუმჯობესების თვალსაზრისით. ასევე ტრანსპორტის პროგრამის ფარგლებში იცით თქვენ რომ დიდი დიღმის ტერიტორიაზე მიმდინარეობს ავტობაზის მშენებლობა, რომელიც მომდევნო წლის გაზაფხულზე დასრულდება, ამიტომაც ავტობაზის დასასრულებლად საჭირო სახსრები ასევე 2017 წლის ბიუჯეტშია გათვალისწინებული, ეს ავტობაზა გათვალისწინებულია ახალი ავტობუსების ბაზირებისთვის, მათი მომსახურებისთვის, მათი საწვავით უზრუნველყოფისთვის და ასე შემდეგ, ასე რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტი გახორციელდება და გლდანის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული ძველი ბაზის ტერიტორია გამონთავისუფლდება მისი შემდგომი განვითარებისთვის. დაუშვებელია ჩვენი აზრით ქალაქის ერთ-ერთ ყველაზე ასე ვთქვათ ინტენსიურ მოძრაობიან ნაწილში იყოს ავტობუსების ბაზა განთავსებული და ეს ავტობუსები დღის და საღამოს საათებში კიდევ უფრო ტვირთავდნენ ქალაქში ისედაც გადატვირთულ მოძრაობას. ამიტომ ამ თვალსაზრისითაც გლდანის მეტროს მიმდებარე, ახმეტელის მეტროს მიმდებარე ტერიტორიაზე ავტობუსების მოძრაობა, ასე ვთქვათ, აღარ იქნება დღის და საღამოს საათებში და ამით ეს უბანიც მნიშვნელოვნად განიტვირთება. რაც შეეხება კიდევ შემდეგ პრიორიტეტს, ეს არის გამწვანების ღონისძიებები. ჩვენ ბიუჯეტის ამ პროექტით გამწვანების და ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესების თვალსაზრისით 3 მილიონი ლარით მეტი გვაქვს გათვალისწინებული, ვიდრე ეს იყო 2016 წელს, თუმცა აქვე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ამ თვალსაზრისით გამწვანების ღონისძიებებზე ჩვენ მომდევნო წელს კიდევ უფრო გავზრდით დაფინანსებას. როცა დაზუსტდება ბიუჯეტის გარდამავალი ნაშთის დაზუსტების შედეგად გამონთავისუფლებული სახსრები, უბრალოდ გამოჩენილი სახსრები იქნება მიმართული გამწვანების ღონისძიების გაუმჯობესებაზე, რათა კიდევ უფრო მეტი ხედავთ ქალაქში და კიდევ უფრო მეტი სკვერი და პარკი გავაკეთოთ. თქვენ იცით, რომ დღეის მდგომარეობით ქალაქში ჩვენი მმართველობის დროს დაახლოებით 650.000-მდე ხეა დარგული. მომდევნო წლის გამწვანების ღონისძიების ფარგლებში ჩვენ გვეგმავთ დაახლოებით 350.000-მდე ხის დარგვას, რათა ჯამში მომდევნო წლის ამ დროს შესრულდეს ის პროგრამა, რომელსაც 1 მილიონი ხის პროგრამა ქვია, რაც დამერწმუნებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯია ქალაქის ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესების თვალსაზრისით. ასევე მომდევნო წელს დაიწყება ხელმცენარეების ინვენტარიზაცია, ვინაიდან 30 წელზე მეტია ესეთი ინვენტარიზაცია არ ჩატარებულა, ქალაქში არ არსებობს სრული პასპორტი იმისა თუ რა მდგომარეობაშია ხელმცენარეები, სად არის დაავადებული ხეები და ასე შემდეგ. ჩვენ დაავადებული ხეების მოჭრის სამუშაოებს ვაწარმოებთ, მაგრამ ვაწარმოებთ შეფასებების საფუძველზე და შედარებით ფრაგმენტულად. ინვენტარიზაცია გვიჩვენებს სრულად არსებულ მდგომარეობას. ეს საზოგადოებრივი ორგანიზაციების მნიშვნელოვანი მოთხოვნაც იყო, რომლებიც გამწვანების საკითხებზე მუშაობენ და ამიტომ ჩვენ ამ ღონისძიების განსახორციელებლად ასევე დაფინანსება გავითვალისწინეთ მომდევნო წელს. 2017 წლის ბიუჯეტით ასევე გაზრდილია ზოოპარკის და ბოტანიკური ბაღის განვითარებასთან დაკავშირებული ჯამური ასიგნების მოცულობა, საიდანაც მნიშვნელოვანი ნაწილი ზოოპარკის განვითარებაზე იქნება მიმართული. გამწვანების სამუშაოების და პარკების კეთილმოწყობის ნაწილში ჩვენ გვეგმავთ ყაზბეგის გამზირზე არსებული წითელი ბაღის მოდერნიზაციას, ვაჟა-ფშაველა ძეგლის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული სკვერის კეთილმოწყობის სამუშაოებს, გოძიაშვილის სახელობის სკვერის კეთილმოწყობას, ასევე მარშალ-გელოვანის გამზირის შუაზოლის გამწვანება, გურამიშვილის გამზირზე არსებული შუაზოლის გამწვანება და ხეთაგუროვის სკვერის კეთილმოწყობის სამუშაოები. კიდევ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი 2017 წელს ეს იქნება მზიურის პარკი და მზიურის პარკის აღდგენა.
აღნიშნული დაფინანსება 2017 წლის ბიუჯეტის პროექტში გათვალისწინებული არ არის, ვინაიდან ეს პროექტი განხორციელდება მუნიციპალური განვითარების ფონდის მეშვეობით, რომელიც რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ექვემდებარება და ევროპის საინვესტიციო ბანკის დაფინანსების ფარგლებში, რომელიც სტიქიის შედეგების ლიკვიდაციასთან არის დაკავშირებული და მისთვის გამოიყო ამ დაფინანსების ფარგლებში მუნიციპალური განვითარების ფონდი განახორციელებს ამ პროექტს. ჩვენ საპროექტო სამუშაოები შევისყიდეთ, პროექტირება დასრულების ფაზაში, ასე რომ იანვრიდან ამ პროექტს ჩვენ გადავცემთ მუნიციპალური განვითარების ფონდს, რომლის ფარგლებშიც დამატებით მზიურის ტერიტორიაზე 3400 სხვადასხვა სახის ხელმცენარე დაერგვება და მზიური უნდა იქცეს ჩვენი ქალაქის ერთ-ერთ მთავარ პარკად. იქ უსაფრთხოების ზომები მაქსიმალურად არის გათვალისწინებული, იცით თქვენ რომ ნაპირდაცვის პროექტი სულ ახლახან ერთი თვის წინ დავასრულეთ და ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, ასე რომ ახლა უკვე პარკის კეთილმოწყობის სამუშაოებს დავიწყებთ აქტიურად. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ არა მხოლოდ გამწვანების ღონისძიებებზე, ანუ ხელმცენარეების დარგვაზე და შესაბამისად პარკების კეთილმოწყობაზე ვზრუნავთ, არამედ ზოგადად ქალაქში ეკოლოგიური გარემოს გაჯასაღების თვალსაზრისით სხვა ღონისძიებებსაც ვატარებთ. პირველ რიგში მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ პროექტები ახალ მშენებლობებთან დაკავშირებით, რაც საბავშვო ბაღების მშენებლობებს უკავშირდება, არის ენერგოეფექტური პროექტები, რაც გარემოზე ზემოქმედებას ამცირებს. ასევე მაგალითად 95 ბაღში საპილოტოდ განხორციელდა და უკვე მუშაობს ენერგოეფექტური პროექტი, რომელიც გერმანულ პარტნიორებთან ერთად განვახორციელეთ. ასევე ელექტროტრანსპორტის განვითარების ხელშეწყობის მიზნით ჩვენ ხელს უწყობთ კერძო სექტორს და მათ უფასოდ გადაეცემათ ტერიტორიები ქალაქში ელექტრომობილების დასამუხტი მოწყობილობების განლაგებისთვის. ახალი ავტობუსები, რომელზეც მე რამდენიმე წუთის წინ საუბრობდი, CO2-ის გამოყოფის თვალსაზრისით და ზოგადად გამონაბოლქვის თვალსაზრისით გარემოს დაცვითი, ასე ვთქვათ, Euro 6-ის ტიპის არის, რაც არსებული ავტობუსების, ასე ვთქვათ, მაჩვენებლებთან შედარებით, ასე ვთქვათ, გარემოს დაცვითი კუთხით ძალიან პროგრესულია, ასე რომ ამ თვალსაზრისითაც დაიზოგება ჩვენი გარემო. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ დასუფთავების სამსახური, რომელიც ძალიან აქტიურად მუშაობს, მისი ტექნიკა არის მოძველებული, ამიტომაც ჩვენ მომდევნო წელს ფიქრობთ, რომ დაახლოებით 41 ერთეულამდე დასუფთავების ტექნიკა შევიძინოთ და დასუფთავების პარკი მნიშვნელოვნად განვაახლოთ, რათა დასუფთავების სერვისი, რომელიც გარემოს დაცვითი ერთ-ერთი კომპონენტია, კიდევ უფრო გავაუმჯობესოთ ქალაქში, რისთვისაც ჯამში დაახლოებით 6 მილიონი ლარი დაიხარჯება. რაც შეეხება ქალაქის ბიუჯეტით გათვალისწინებულ სხვა ღონისძიებებს, ძალიან დიდი კრიტიკა ისმის ბოლო პერიოდის განმავლობაში ჯანდაცვის და სოციალური უზრუნველყოფის მიმართულებით, ამიტომ ამას აუცილებლად უნდა შევეხო. ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი წინასაარჩევნო დაპირების შესაბამისად იყო მუნიციპალური ჯანდაცვითი და სოციალური უზრუნველყოფის პროექტების და პროგრამების განხორციელება და სწორედ ამიტომ ჩვენ ბოლო 2 წლის განმავლობაში მნიშვნელოვნად გავზარდეთ ჯანდაცვაზე და სოციალურ უზრუნველყოფაზე ხარჯები. შესაბამისად, დავგეგმეთ და განვახორციელეთ ყველა ის პროექტი და პროგრამა, რომელიც მუნიციპალური ხასიათის არის და რომელზეც არსებობდა საჭიროება ჩვენი თანამოქალაქეების მხრიდან. მომდევნო წელსაც ძალიან აქტიურად განხორციელდება ამ პროექტების და პროგრამების განხორციელება და ჯამში ჯანდაცვის და სოციალური უზრუნველყოფის სამსახური 31 პროგრამის ადმინისტრირებას განახორციელებს. მათ შორის 6 ახალი პროგრამაა ჯანდაცვის სექტორში, რომელიც სწორედ ჩვენი მმართველობის დროს შემოვიღეთ და დავამტკიცეთ ქალაქში და 4 არის სოციალური დაცვის მიმართულებით, ანუ 10 ახალი პროგრამა, რომელიც ჩვენი წინამორბედების მმართველობის დროს უბრალოდ ბუნებაში არ არსებობდა. ძალიან ბევრია მათი მხრიდან კრიტიკა ბოლო დღეების განმავლობაში და მათ შორის დღესაც მოვისმინე, ამიტომ ბუნებრივია თქვენს თავთან მოდიხარ წინააღმდეგობაში, როცა ამ თვალსაზრისით გვაკრიტიკებთ, თუ ესე შეგტკიოდათ ჩვენს თანამოქალაქეებზე გული, მაშინ თქვენ შეგეძლოთ თავის დროზე ეს პროექტები და პროგრამები დაგემტკიცებინათ და გაგეხორციელებინათ, მაგრამ ეს არ იყო თქვენი მთავარი საზრუნავი. ჩვენ დავპერდით ხალხს და 10-ვე პროგრამა შევასრულეთ და ხორციელდება, ასე რომ ამ თვალსაზრისით მე რამდენიმე მნიშვნელოვან პროექტს და პროგრამას გამოვყოფ. განსაკუთრებით აქცენტი ჩვენ ავიღეთ იმ ადამიანებზე, რომლებსაც ყველაზე მეტად უჭირთ და მათთვის ძალიან ბევრი მიმართულებით გავაორმაგეთ დაფინანსება. მაგალითად, წინასაარჩევნო დაპირების
შესაბამისად ამოქმედდა ძვლის ტვინის ტრანსპლანტაციის ეგრეთ წოდებული ლეიკემიის პროგრამა. სოციალურად დაუცველ 18 წლამდე ასაკის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს დაენიშნათ 800 ლარიანი დახმარება, ხოლო სოციალურად დაუცველი მკვეთრი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე უსინათლო პირები 900 ლარიან დახმარებას იღებენ. ასევე ჩვენი წინასაარჩევნო დაპირების შესაბამისად კომუნალური სუბსიდია გაუორმაგდათ სოციალურად დაუცველი მოჯახებს, რომელთა სარეიტინგო ქულა არ აღემატება 70,000 ლარს. ხას უსვამ გაუორმაგდათ, ანუ ისინი ორჯერ უფრო მეტს იღებენ, ვიდრე ჩვენი წინამორბედების მმართველობის დროს იღებდნენ. ასევე ჩვენ დავუპირდით სოციალურად დაუცველ ოჯახებს და მათ ყოველ ახალშობილზე გაიცემა 500 ლარიანი დახმარება. ისევე როგორც სოციალურად დაუცველ მრავალშვილიან ოჯახებს 18 წლამდე ასაკის თითოეულ ბავშვზე დაპირებისამებრ დახმარება გაუორმაგდათ და ნაცვლად 25 ლარისა იღებენ 50 ლარს. ჩვენ ასევე დავუპირდით მრავალშვილიან ოჯახებს და ეს დაპირებაც შევასრულეთ 3, 4, 5 და მეტი შვილის დაბადების შემთხვევაში მათ ერთჯერადი მატერიალური დახმარება გაეწევათ 500 ლარამდე. ასევე ჩვენი წინასაარჩევნო დაპირება იყო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საზოგადოებაში ინტეგრაციის ხელშეწყობა, რომლის ფარგლებში ბოლო 2 წლის განმავლობაში 2015-2016 წლებში 60 განაცხადი იქნა დაფინანსებული. პირველად ჩვენი ქალაქის ისტორიაში აშენდა და სრულყოფილად ფუნქციონირებს მიუსაფართა თავშესაფარი. მაშინ როცა ჩვენი წინამორბედების მმართველობის დროს ესეთი ადამიანები უბრალოდ ქუჩაში იყინებოდნენ და ჩვენ მომდევნო წელს კიდევ უფრო მეტად ვზრდით მიუსაფართა თავშესაფრის დაფინანსებას, რათა კიდევ უფრო დამატებითი სერვისები განვახორციელოთ იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც არ აქვთ ღამის გასათები. ამდენად ჩვენი ოპონენტების მხრიდან გამოთქმული ცალკეული ბრალდებები და კრიტიკა იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ჯანდაცვა და სოციალური უზრუნველყოფა ჩვენი თანამოქალაქეებისა არ გვაქვს გათვალისწინებული და უგულვებელია, უბრალოდ საზოგადოების შეცდომაში შეყვანას ემსახურება. რაც შეეხება კომუნალური სუბსიდიის წესში არსებულ ცვლილებას, ჩვენ ეს ცვლილება განვახორციელეთ შეგნებულად განვახორციელეთ, იმიტომ რომ მაღალშემოსავლიანი ოჯახებისთვის კომუნალური ვაუჩერის დაფინანსება მიზანშეუწონელია. სწორედ ამიტომაც მეც და თითოეული თქვენთაგანიც, ვინც დასაქმებულები ვართ, ვისაც სოციალური მდგომარეობა არ გვაქვს მძიმე, დიახ, არ უნდა ვიღებდეთ კომუნალურ ვაუჩერს, მაგრამ სამაგიეროდ იქიდან გამონთავისუფლებული თანხები მიმართეთ სხვა პროექტებზე და პროგრამებზე და მე კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ იმას, რომ არც ერთ ჩვენს თანამოქალაქეს, რომელსაც მუნიციპალური ჯანდაცვითი თუ სოციალური დაცვის პროგრამით მომსახურებაში რამე დაჭირდება, მათ არაფერი დააკლებათ. ისინი მიიღებენ თითოეული სერვისს, რომელსაც ადრე ღებულობდნენ, როგორც მუნიციპალური ჯანდაცვის, ასევე სოციალური უზრუნველყოფის კუთხით, ასე რომ ჩვენო თანამოქალაქენო შეგიძლიათ ამ თვალსაზრისით მშვიდად იყოთ და ისევე მოგმართოთ აბსოლუტურად ღიად და თავისუფლად, როგორც აქამდე მოგმართავდით, როგორც მოგაქვთ განცხადებები, დოკუმენტაცია მოქალაქეთა მიღების დღეებზე, ასევე შემოგაქვთ კანცელარიის მეშვეობით აბსოლუტურად იგივე წესით შეგიძლიათ ეს ყველაფერი გააგრძელოთ მომდევნო წელსაც. კიდევ ერთი პროგრამა, რომელთან დაკავშირებითაც საგრებულოში ცალკეულ შეხვედრებზე და სხდომებზე იყო გამოთქმული განსხვავებული მოსაზრებები, ეხებოდა ბინადრ საკუთრეთა ამხანაგობების განვითარების პროგრამას. დღეს მოვისმენე ასევე აბსურდული ბრალდება ჩვენი ოპონენტების მხრიდან, თითქოს ამ თვალსაზრისით მცირდება დაფინანსება, არ მცირდება ამ თვალსაზრისით დაფინანსება, ბინადრ საკუთრეთა ამხანაგობების განვითარების პროგრამის დაფინანსება 1,100,000 ლარით იზრდება მომდევნო წელს, ისევე როგორც იგივე მოცულობით დაფინანსდება წელსაც ავარიული შენობა-ნაგებობების გამაგრების სამუშაოები. იგივე მოცულობის თანხაა ზუსტად გათვალისწინებული, რაც გათვალისწინებული იყო 2016 წელს, ასე რომ აქტიურად გაგრძელდება ავარიული სახლების გამაგრების სამუშაოები. თუ ჩვენი წინამორბედების მიერ საშუალოდ 4-5 მილიონი ლარი იხარჯებოდა წლის განმავლობაში, ჩვენ 24 მილიონ ლარამდე დავხარჯავთ ავარიული სახლების და შენობა-ნაგებობების გამაგრების სამუშაოებზე, ასე რომ ყველა წავედ ავარიული შენობა-ნაგებობა, რომელიც შესწავლილია ჩვენი მხრიდან და სადაც ლაბორატორიული დასკვნის საფუძველზე აუცილებელია გამაგრების სამუშაოები, ეს პროექტები მომდევნო წელსაც დაფინანსდება. ისევე როგორც რაიონული გამგეობების საყრდენი კედლის და სხვა მიმდინარე უბნებში არსებული პატარ-პატარა ინფრასტრუქტურული
პრობლემების მოგვარებაზე იზრუნებენ. გარეგანათების ქსელის მოვაპატრონებისთვის ასევე მომდევნო წელს გაზრდილია დაფინანსება, ვინაიდან ქალაქი იზრდება და ფართოვდება, შესაბამისად იმატებს მოთხოვნა ახალ დასახლებებში გარეგანათების ქსელის გაყვანასთან დაკავშირებით, სწორედ ამიტომაც ჩვენ მომდევნო წლის დაფინანსება გავზარდეთ, რათა ახალ დასახლებებშიც გარეგანათების ქსელი იქნას მოწყობილი მოსახლეობის მოთხოვნის საფუძველზე. ასევე დეკორატიული და არქიტექტურული მინათების სამუშაოებისთვის დამატებით 1 მილიონი ლარია განსაზღვრული, რათა ქალაქის ისტორიულ უბნებში, სადაც მნიშვნელოვანია დეკორატიული ღამის განათებები და ვიზუალური და ტურისტული თვალსაზრისით მნიშვნელოვანია, რასაკვირველია ეს პროექტებიც განხორციელდება. რაც შეეხება ეკონომიკური განვითარების ხელშეწყობას, მე მინდა გითხრათ, რომ 2017 წელს ასევე აქტიურად გაგრძელდება დონორ ორგანიზაციებთან მუშაობა, რათა კვლევითი და სხვადასხვა ტიპის კონფერენციებთან და ასე შემდეგ დაკავშირებული ხარჯები დონორი ორგანიზაციებიდან მოვიზიდო და არ გავწიოთ ეს ხარჯები ბიუჯეტიდან. 2016 წელს ამ თვალსაზრისით 2 მილიონ ლარზე მეტი იქნა მოზიდული, რომელიც ბიუჯეტში არ არის ასახული, ვინაიდან პირდაპირ იქნა დონორი ორგანიზაციების მხრიდან დაფინანსებული ქალაქის სხვადასხვა საჭიროებების საფუძველზე და ჩვენი მიმართვის საფუძველზე. ამდენად ამ თვალსაზრისით ეკონომიკური განვითარების საქალაქო სამსახური მომდევნო წელსაც აქტიურად გააგრძელებს მუშაობას. 2017 წელს დასრულდება ქალაქის განაშენიანების გენერალურ გეგმაზე მუშაობა, სწორედ ამიტომაც აქ გათვალისწინებულია ხარჯები გენერალური გეგმის ჯგუფის დაფინანსებაზე, ისევე როგორც ეს გათვალისწინებული იყო 2016 წელს, თუმცა ვინაიდან სამუშაოების ძირითადი ნაწილი 2016 წელს შესრულდა, დაფინანსება 2016 წელს მეტი იყო განსაზღვრული, ვიდრე ეს არის 2017 წელს, თუმცა 2017 წელს არსებული დაფინანსება ეს არის ის მოცულობა, რაც სავსებით საკმარისია გენერალური გეგმის სამუშაოების დასასრულებლად. უკვე დასრულდა და რამდენიმე დღის წინ დედაქალაქის მერია ჩაბარდა თბილისის ზღვის განაშენიანების გენერალური გეგმა. ეს არის საკმაოდ დეტალური და მზა დოკუმენტი იმისათვის, რომ ჩვენ მომდევნო წლიდან ვიზრუნოთ ინვესტიციების მოზიდვაზე თბილისის ზღვის გარშემო არსებული ტერიტორიების განვითარებასთან დაკავშირებით. ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი წვრები იქნება მომდევნო წელს. რაც შეეხება კულტურის, სპორტის, ახალგაზრდობის მხარდაჭერას 2017 წელს რასაკვირველია ამ თვალსაზრისითაც გათვალისწინებულია პროექტები და პროგრამები. 2015 წელს ჩვენ დავასრულეთ ისე თქვენ პარასპორტის ცენტრი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ცენტრია. ამ ცენტრის ფარგლებში ძალიან ბევრი ღონისძიება იმართება და მომდევნო წელსაც არის დაგეგმილი, რაც მომდევნო წელსაც დაფინანსდება და შეზღუდული საზეიმოების მქონე პირები ძალიან ბევრ სხვადასხვა სპორტულ ღონისძიებაში იქნებიან ჩართული, ისევე როგორც ახალგაზრდების სპორტსმენებისთვის ძალიან ბევრი რამ გაკეთდება. ნავარაუდევია ახალი სპორტული მოედნების გაკეთება, ისევე როგორც შეკეთებას დაქვემდებარებული სხვადასხვა სპორტული მოედნები. მაგალითად თქვა 2014-16 წლებში ჩვენ 17 ახალი სპორტული მოედანი გავაკეთეთ, რეაბილიტაცია ჩაუტარდა 294-ს. 2017 წელს ორი მნიშვნელოვანი და ახალი სპორტული ცენტრის დასრულება დაგეგმილი. იცით თქვენ, რომ რამდენიმე თვის წინ მუხიანის ტერიტორიაზე დავიწყეთ ახალი სოფლიო სტანდარტების შესაბამისი სარაგბო ბაზის მშენებლობა, რომელიც ინტენსიურად მიმდინარეობს. მომდევნო წლის გაზაფხულზე დასრულდება მშენებლობის სამუშაოები და ჩვენ გვექნება ორი საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი სარაგბო მოედანი, ასევე ბავშვების მოსამზადებელი სარაგბო მოედანი მესამე დამატებით, ქვიშის მოედანი, 1000 ტრიბუნა, ასმანქანაზე გათვლილი საკმაოდ სერიოზული ცენტრი, სადაც მომდევნო წელს თბილისში ჩასატარებელი მსოფლიო ახალგაზრდული რაგბის ჩემპიონატის ნაწილი ღონისძიებებისა ჩატარდება. ასევე დასრულდება ნაძალადების რაიონში თემქის ტერიტორიაზე არსებული მრავალფუნქციური სპორტული კომპლექსის აღდგენის სამუშაოები, რომელზეც ასევე რამდენიმე მილიონი ლარი დაიხარჯება. 2017 წელს თბილისი უმასპინძლებს ჭადრაკებს მსოფლიო ჩემპიონატს, სადაც სპორტის სამინისტროსთან ერთად დედაქალაქის მერიაც აქტიურად არის ჩართული და შესაბამისად ამ ღონისძიებების დასაფინანსებლად ბიუჯეტში დაახლოებით 1,5 მილიონი ლარია გათვალისწინებული. ასევე მომდევნო წელს დაფინანსდება რამდენიმე მნიშვნელოვანი კულტურული ღონისძიება, სხვადასხვა ახალგაზრდული ღონისძიებები, პროექტები და პროგრამები, რათა ჩვენი ქალაქი ისეთივე
ცოცხალი და აქტიური იყოს კულტურული, სპორტული და ახალგაზრდული თვალსაზრისით, როგორც ეს იყო ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში. რამდენიმე პროგრამა განხორციელდება ასევე სტუდენტებისთვის, რათა გაიუმჯობესონ უნარჩვები, აიმაღლონ ცოდნა, დაფინანსდეს მათი სწავლის გადასახადი, განსაკუთრებით იმ ოჯახებისთვის, რომლებიც არიან სოციალურად დაუცველები და არ აქვს შესაძლებლობა, რომ დააფინანსონ აკრედიტირებულ უმაღლეს სასწავლებლებში სწავლის გადასახადები. Აიცემულო თავმჯდომარე ძვირფასო საგრებულო წევრები, ეს იყო ძირითადი ინფორმაცია, რაც მე მინდოდა მომეწოდებინა დედაქალაქის 2017 წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ ხაზზე მინდა გაუსვა იმას, რომ ბიუჯეტის პროექტი აბსოლუტურად მორგებულია ჩვენი თანამოქალაქეების საჭიროებებს. მაქსიმალურად გათვალისწინებულია ის რაციონალური მოსაზრებები და წინადადებები, რაც ჩვენ ბოლო 2-3 კვირის განმავლობაში საგრებულოში განხილვების შედეგად მივიღეთ. აქვე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ქალაქში რასაკვირველია ძალიან ბევრი საჭიროება არსებობს. არსებული რესურსები, რაც 801 ბილიონი ლარით არის განსაზღვრული, ჩვენ მაქსიმალურად გადავანაწილეთ იმ პროექტებზე და პროგრამებზე და რაციონალურად გადავანაწილეთ, რაც ყველაზე მეტად ჭირდება ქალაქს. თუმცა მე დარწმუნებული ვარ და ჩემი გამოცდილებას იმას ვკარნახობს, რომ ბიუჯეტის თავდაპირველ ვარიანტთან შედარებით წლის განმავლობაში რამდენიმე 10 მილიონი ლარით გაიზრდება ბიუჯეტი. და ეს ესეც იქნება 2017 წელს, რითაც ჩვენ შევძლებთ დამატებით გამწვანებასთან, კეთილმოწყობასთან, ქალაქის ისტორიული უბნების აღდგენასთან და ცალკეული ეს თქვა სოციალური დაცვის ღონისძიებებზე მიმართოთ დამატებით მობილიზებული სახსრები. ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ თითოეული ჩვენი თანამოქალაქის მდგომარეობა კიდევ უფრო მეტად გაუმჯობესდეს, ჩვენი ქალაქი გახდეს საცხოვრებლად კიდევ უფრო მეტად კომფორტული და მიმზიდველი და მივაღწიოთ ყველა იმ მიზნებს და ყველა იმ დაპირებას, რაც ჩვენ მივეცით წინასაარჩევნოდ ჩვენს ამომრჩევლებს.